ახლა შემიძლია ვთქვა, რომ ჩემი ვალი სამშობლოსა და ხალხის წინაშე შევასრულე. ძალიან ბედნიერი ვარ და არ მაქვს უფლება ბედს დავემდურო. ეკვთიმე თაყაიშვილი. 1945 წლის 11 აპრილს თბილისის აეროპორტში დაეშვა თვითმფრინავი, რომელმაც პარიზიდან კაიროს გავლით საქართველოში ეროვნული განძეული დააბრუნა. განძთან ჩამოყვა მისი მცველი და გადამრჩენელი ეკვთიმე თაყაიშვილი. იგონებენ, რომ ეკვთიმემ ქართულ მიწაზე ფეხი რომ დადგა, მარჯვენა ხელით მიწა აიღო და პირველი ეს სიტყვები უთქვას: ცაფირუს ხმელე ზურმუხტო, ჩემო სამშობლო მხარეო, სნეული დაუბრუნებულ ვარ, მკურნალად შემეყარეო. ქართულმა განძეულობამ სრულიად განსაკუთრებული ოდისეა გაიარა და სამშობლოში 24 წლიანი ემიგრაციის შემდეგ დაბრუნდა. მეორე მსოფლიო ომში საბჭოთა კავშირის გამარჯვების შემდეგ საფრანგეთისა და საბჭოთა კავშირის მთავრობების მოლაპარაკებების შედეგად იგი ამერიკულ თვითმფრინავზე დატვირთეს. საქართველოში განძის დაბრუნებას 7 დღე დასჭირდა, 7-ჯერ ნაკლები, ვიდრე მის უცხოეთში გატანას. 39 დალუქულ ყუთს ერთი კინძის თავიც არაკლდა. ეროვნულ მუზეუმში ყუთების გახსნისას თამარ მეფის ჯვარი იმ ყუთში არ აღმოჩნდა, რომელიც აღწერაში იყო მითითებული. გარშემო ტანჯველი დუმილი ჩამოვარდნილა, თუმცა ჯვარი მალე სხვა ყუთში იპოვეს და ეკვთიმეს, როცა მიაწოდეს, თვალზე ცრემლი მოსდგომია. წარწერების თანახმად, უნდა ვივარაუდოთ, რომ შერგილ დადიანის დროს გადადის ხობში. ეს არის მამა ცოტნე დადიანის. ეს იგი მე-13 საუკუნის 40-იან წლებში, მაშინ როდესაც საქართველოში უმეფობა, როდესაც ჩავა ამირანაშვილი ჩაბრძანდა, თავისი მასწავლებელი ეკვთიმე თაყაიშვილი უბნება, რომ დევს თუ არა ყუთში თამარის ჯვარი. ეს მაინც ძალიან შეშფოთებული, იმიტომ რომ ფრანგებმა მოგეხსენებათ აღწერა დაიწყეს საგანძურის. როდესაც მიიღო პასუხი შალვა ამირანაშვილისაგან, თამარის ჯვარი იდო თავის ადგილზე, ის თავისთავად ცხადია და მშვიდდა. თამარის ჯვართან ერთად სამშობლოში საისტორიო საეთნოგრაფო წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოებების, თბილისის მუზეუმის, ხელოვნების მუზეუმის კოლექციები და ქონება, საეკლესიო მუზეუმის, გელათის, ხობის და მარტვილის მონასტრის საგანძური დაბრუნდა. საგულდაგულოდ ჩალაგებულ ყუთებში არქეოლოგიური კოლექციები, უძველესი ხელნაწერები, წყაროსთავის და ბერთის ოთხთავები, დავით კურაპალატისა და დავით აღმაშენებლის ჯვრები ეწყო. საუნჯის ნაწილს ეკვთიმეს მიერ ემიგრაციის წლებში მისი მოხერხებულობით ვინმესათვის გამორთმეული ან შესყიდული ნივთები წარმოადგენდა. ჩვენ დგევართ ახლა მიტროფანეს, მდელმთავარ მიტროფანეს გვირგვინთან, მიტრასთან, სამდელმთავრო თავსაბურავთან, რომელიც ჯერ სამეგრელოში აღწერა ეკვთიმე თაყაიშვილმა, შემდეგ ის გელათში იყო გადატანილი, ესე მოგზაურობდა ეს ნივთები ისტორიულად ძველ დროში და გელათიდან იქნა ჩამოტანილი თბილისში. ეს მიტრა სხვა მიტრებთან ერთად მოხვდა იმ ჯგუფში ნივთებისა, რომლებიც პარიზში იქნა გატანილი. ძალაუნებურად მომიხდა ემიგრანტობა, რათა არ მოვშორებოდი ჩვენი ერის სასიქადულო კულტურულ საგანძურს, დამეცვა იგი ყოველგვარი საფრთხისგან. ეკვთიმე თაყაიშვილი. 1921 წელს 25 თებერვალს რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპაციის გამო მენშევიკური მთავრობა იძულებული გახდა საფრანგეთში ემიგრაციაში გამგზავრებულიყო. სამუზეუმო ნაგებობების არარსებობის გამო ეროვნული საგანძურის დიდი ნაწილი კავკასიის მუზეუმისა და სამხატვრო გალერეის გარდა თბილისის უნივერსიტეტში ინახებოდა. ივანე ჯავახიშვილი შიშობდა, რომ ბოლშევიკები სამუზეუმო განძეულობას გაძარცვავდნენ და ამიტომ ეკვთიმე თაყაიშვილს, რომელიც დამფუძნებელი კრების თავმჯდომარის მოადგილე იყო, ნოე ჟორდანიასთან დაკავშირება სთხოვა. მთავრობამ ქართველი ხალხის ეროვნული საკუთრების დროებით უცხოეთში გატანის გადაწყვეტილება მიიღო. განძეულობაც ჯერ ქუთაისში, შემდეგ კი ბათუმში გადაიტანეს და სამხედრო გემ ერნესტ რენანზე მოათავსეს, რომელიც კონსტანტინოპოლისაკენ, მერე კი მარსელისაკენ მიდიოდა. კაპიტანმა პირობა დაარღვია, ღუზა დროზე ადრე ასწია და განძის გამცილებელს არ დაელოდა. ეკვთიმე კრეისერს პატარა გემით გაჰკიდებია. საფრთხეში ჩავარდნილი ქართული საუნჯე გზად მძიმე ხელვას და დაღუპვას გადაურჩა. მარსელის ნავსადგურში საუნჯეს სენეგალის პოლკი დახვდა და მარსელის ბანკში შეინახეს. პარიზში ჩატანილი განძი სამხედრო გემიდან სპეცრაზმა ბანკში გადაზიდა და როგორც ემიგრანტული მთავრობის კუთვნილება, ისე ჩაიბარა. ქართულმა მხარემ განძის შენახვის ერთი წლის საფასურის 2500 ფრანკის გადახდა შეძლო და ერთი წლის გადასახადის საფასური აკაკი ჩხენკელის სახელზე შეიტანეს. ხიფათით სავსე იყო განძეულობის 24 წლიანი ოდისეა. საფრანგეთის დედაქალაქში ჩასული ნიუ-იორკის მეტროპოლიტენ მუზეუმის დირექტორს დიდ თანხად ტიხრული მინანქრის კოლექციის შეძენა სურდა, რაზეც ეკვთიმესაგან მტკიცე უარი ეთქვა.
დირექტორს გაჭირვებაში მყოფი ქართული ემიგრაციისათვის 15 წლის ვადით სესხის მიცემა შეუთავაზებია. ეგვთიმე არც ამ წინადადებას დათანხმდა. განძევლობის დადიანისეული კოლექციის გადაცემისთვის სამეგრელოს უკანასკნელი მთავრის, ნიკო დადიანის ასული, სალომე დადიანიც იბრძოდა. ეგვთიმემ სასამართლოში დამფუძნებელი კრების დეკრეტი წარადგინა, რის მიხედვითაც ნიკო დადიანის ქონება უკვე საქართველოს რესპუბლიკის კუთვნილებად ითვლებოდა და სალომე დადიანსაც უარი ეთქვა. შემდეგ ფრანკებს 13 წლის განმავლობაში ქართული განძის შენახვისათვის გადაუხდელი თანხა გაახსენდათ და ყადაღა დაადეს. ქართული საუნჯე რუსულ ქონებად იქნა მიჩნეული და ამ განძისათვის ბრძოლის ახალი და ძალიან რთული ეტაპი დაიწყო. ამ დროს საფრანგეთსა და ჰიტლერის გერმანიას შორის ომი დაიწყო. პარიში შემოსულმა გერმანელებმა ქართულ განძს ძებნა დაუწყეს და საკუთარ ქვეყანაში გატანას უპირებდნენ. არც ერთ ქართველს განძის ადგილსამყოფელი არ გაუცია. ძალიან არ მიყვარს, როდესაც ეგვთიმე არის წარმოდგენილი საწყალი ბერიკაცი თხით, იცით? ჩემთვის ეგვთიმე არის წარმატების სიმბოლო, ადამიანი, რომელმაც შესლო მართლა უნიკალურ შედეგებისთვის მიეღწია. ეს არ არის მხოლოდ ის, რომ ის იყო მცველი და ჩვენ დღეს გვაქვს ეს შესანიშნავი კოლექციები. ეს არის ერთ-ერთი ელემენტი იმ დიდი ფართო ხედვისა, რომელმაც მას განავითარა, რომელზე ჩვენ დგევართ. ეგვთიმე ხედვა იყო სწორედ დამოუკიდებელი ქვეყნის ინსტიტუციების შექმნის, რომელზე ვდგევართ ჩვენ.